დინარე ხიდის ქვეშ დადუმდა თითქოს მზეს ხიბი მოანკლდა მე თქვენი სითბო მისტერ დარჯოს არხზე გამომწერი ბევრი ეს საკმარისი არ არის უფრო მეცველი კარგო გამოიწერე არხი ლა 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 აქ ვერ გავრით მე მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი სასაუბრო თემა იქნება მდინარეები და ტბები. დავიწყოთ. და სანამ დავიწყებდეთ, არ შემიძლია არ გავიხსენოთ ჩემი გიტარა, რომელსაც სიმი გაუწყდა. და სამწუხაროდ ამიტომ მის გარეშე მომიწია სიმღერა მდინარეებს. არაუშავს, ყველაფერი კარგად იქნება. დავიწყოთ. მდინარეები და ტბები. მდინარის გასწვრივ ყოველი მდინარე მთის წყაროდან ან ტბიდან იღებს სათავეს. ნაკადული დაღმა მიედინება. გზადაგზა წვიმის წყალი და სხვა ნაკადულები უერთდება და იზრდება. დინების დასაწყისში მდინარე ვიწრო ხეობებში ციცაბო ფერდობებს შორის მოედინება. მდინარეს თან ქვიშა და ქვები მოაქვს, რაც მის ორივე ნაპირზე რიყეს ქმნის. ისე რიყეს სოფელია რო იცოდეთ სამეგრელოში. ჩემი რძალი არის იქიდან. რაც უფრო იზრდება მდინარე, მით მეტ მიწას ჩამორეცხს და ხეობებიც უფრო ფართოვდება. რაც უფრო მეტი მდინარე გაიზრდება და მით უფრო მეტი ხეობები გაფართოვდება, კარგი იქნება. აბა, თუ არ გაფართოვდა. მდინარეების უმეტესობა უადვილესი მიმართულებით იკვლევს გზას ზღვისკენ. ზღვასთან ზოგი მდინარე ზღვის სიახლოვეს მრავალ ნაკადად იტოტება. შესართვის ამგვარ სახეობას დელტა ჰქვია. ადგილს, სადაც მდინარე ზღვას უერთდება, შესართავი ჰქვია. შესართავს, სადაც ზღვის მიქცევა და მოქცევა ხდება, დღეში ორჯერ ესტუარია ჰქვია. ეს სიტყვა ალბათ მრავალჯერ შეგვიძლიათ ლექსიკონში. ტბები. ტბა წყლით ამოვსებული ღრმულია. ზოგჯერ იგი მას შემდეგ ჩნდება, რაც მდინარე კალაპოტს შეიცვლის. ცენტრალური ციმბირის ტბა, ბაიკალი, სოფლიოს ყველაზე ღრმა ტბა. მისი ყველაზე ღრმა ადგილი 1940 მეტრია. ახალზელანდიელები ბანაობდნენ ხოლმე მოქმედი ვულკანის კრატერის ტბაში. ვულკანი წყალს სითბოს უნარჩუნებდა. წყალდიდობა. მდინარის ადიდებას დიდი ზარალი მოაქვს. ერთხელ ჩინეთში ყვითელი მდინარე ადიდდა და მისმა კალაპოტმა 480 კილომეტრით გადაინაცვლა. ინგლისში მდინარე თემზაზე წყალდიდობისაგან დამცავი ბარიერია აშენებული, რომ ლონდონი წალეკვისაგან იხსნას. ლონდონ, პარიჟ, ლა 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 ლა. წინა ვიდეოში ვიმღერე და ყოველი ლონდონის ხსენებაზე მემართება ხოლმე მაპატიოთ. ზოგი მდინარე კაშხალითაა გადაკეტილი. ამით ელექტროენერგიას იღებენ. კაშხლის უკან ტბა წარმოიქმნება. გაყინული მდინარე. მყინვარი ყინულის მდინარეა, რომელიც ზამთარში ძალიან ნელა ეშვება მთიდან და ზაფხულში ოდნავ დნება. ჩვეულებრივ მყინვარი დღეში რამდენიმე სანტიმეტრით ინაცვლებს, თუმცა კვარაიკის მყინვარი გრენლანდიაში დღეში 20-24 მეტრს გადის. ჩანჩქერები. როცა მდინარე კლდოვანი ქანიდან რბილზე გადმოედინება, ჩამორეცხს მას. ასე წარმოიქმნება ჩანჩქერი წყალვარდნილი მდინარის კალაპოტში. შორეულ 1859 წელს შარლ ბლონდენმა, ფრანგმა აკრობატმა და სამეგრელოში რამდენჯერმე ნამყოფმა პიროვნებამ ნიაგარის ჩანჩქერზე წყლიდან 48 მეტრ სიმაღლეზე გადაჭიმულ თოქზე გაიარა. ყოჩახ შარლ, სკანგოლი ვაფიქრო. 1929 წელს ამერიკელი ელ ფოსეტი კანოეთი გადმოხდა შოშინის ჩანჩქერიდან. 70 მეტრი იფრინა და ცოცხალი გადარჩა. მერე ჟურნალისტები ეკითხებოდნენ რამდენიმე წლის მანძილზე რამ გადაგარჩინათ ბატონო ელ, რამ გადაგარჩინათო?
ცოცხლის ბოლომდე თავს იკავებდა და არ ამბობდა რამ გადაარჩინა. მადლიერი იყო იმ სიტყვების, რომელიც წარმოთქვა ღორონსკანს სახელმხამი, ასე გულმოსკილიდედო, უკვე მთელ ცხოვრებასთან ასვაფოლანქია. აი ეს იყო მიზეზი მისი გადარჩენის და ამისათვის ბედნიერი წავიდა ამ ქვეყნიდან. დათელში იყოს მისი სული. ღორონსკანს სახელმხამი. მდინარეთა რეკორდები. ნილოსი მსოფლიოში ყველაზე გრძელი მდინარეა. ის აფრიკაში მდებარეობს. ოღონდ ჩვენთან არა, ნამდვილს გულისხმობ. 6670 კილომეტრის სიგრძისაა და ხმელთაშუა ზღვას ერთვის. მსოფლიოში ყველაზე დიდი მდინარეა ამაზონი. მას 15000-ზე მეტი მცირე მდინარე ერთვის. მსოფლიოში ყველაზე მაღალი ჩანჩქერი ანხელია ვენესუელაში. ალბათ გაგახსენდათ ტელემუნდოს რომელიმე სერია. იგი 979 მეტრის სიმაღლისაა და 220 სართულიან სახლზე მაღალია. ეს ყველაფერი ჩვენ კი იმის საფუძველს ყისედ გვაძლევს, რომ ანხელი არ არის კახელი და ის ვენესუელას შვილია. დღეისათვის მეგობრებო, სულ ეს იყო. კარგად ბრძანდებოდეთ. არ დაგავიწყდეთ ის, რაც არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ ის არ უნდა დაგავიწყდეთ, რაც არ უნდა დაგავიწყდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. იხარეთ და იბედნიერეთ მისტერ დარჯოს არხთან და სრულიად სამყაროსთან ერთად. მდინარე ხიდის ქვეშ დადუმდა თითქოს, მზეს ხიბი მოაკლდა მე თქვენი სითბო, მისტერ დარჯოს არხზე გამომწერი ბევრი, ეს საკმარისი არ არის, უფრო მეცველი, კარგო გამოიწერე არხი, ლა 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 ლა